მოხარული ვარ, რომ მივესალმები ადვოკატ მარკ ზელს, ორგანიზაცია Republicans Overseas Israelis თავმჯდომარეს და Republicans Overseas-ის ვიცე-პრეზიდენტსა და მთავარ იურისტს. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხართ. ასე რომ არავინ დავობს იმაზე, თუ როგორ დაუჭირა მხარი პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ისრაელს. ASHS-ის საელჩოს იერუსალიმში დადატანა გოლანის მაღლობების აღიარება, აბრაამის შეთანხმებები და რა თქმა უნდა მძევლების გათავისუფლების უზრუნველყოფა ღაზადან. მაგრამ ამჟამინდელი შეშფოთება ისაა, რომ თებერვლის ბოლოს ერთობლივი ASHS-ისა და ისრაელის ოპერაციის შემდეგ ამჟამინდელი მემორანდუმი ირანის რეჟიმს აძლევს შანსს გადარჩენისთვის. იმავე რეჟიმს, რომელიც წლებია სკანდირებს სიკვდილი ამერიკას, სიკვდილი ისრაელს. რა გაწუხებთ ამასთან დაკავშირებით? პირველ რიგში მადლობა რომ მიმიწვიეთ თქვენს პროგრამაში ბენიტა. ეს ჩემთვის დიდი სიამოვნებაა, განსაკუთრებით იმიტომ რომ შემიძლია ჩემს მშობლიურ ენაზე ვილაპარაკო. ძირითადად ინტერვიუებს ებრაულად ვაძლევ, ასე რომ ეს მართლაც სასიამოვნოა. მოусმინეთ. ვფიქრობ, დღევანდელი კომენტარი უნდა დავიწყოთ იმით, რაც დღეს დილით იერუსალიმში მოხდა, როცა ASHS-ის ელჩი მაიკ ჰაკაბი და ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრი გიდეონ საარი და ერთად იერუსალიმის მერის მოსე ლეონის, რომელიც ჩემი მეგობარია პატრონაჟით, მათ ხელი მოაწერეს ძალიან ისტორიულ შეთანხმებას, რომელიც საფუძველს ჩაუყრის ASHS-ის მუდმივი საელჩოს იერუსალიმში, ხებრონის გზაზე. ეს შესანიშნავი მდებარეობაა. და ეს მართლაც, როგორც დღევანდელმა ყველა გამომცვლელმა აღნიშნა, მნიშვნელოვანი ეტაპია ASHS-სა და ისრაელს შორის ურთიერთობაში. საელჩო, რომელიც დღეს იერუსალიმში გვაქვს, გარკვეულწილად დროებითია. და ის, რასაც ისინი მალე დაახლოებით 2 მილიარდი დოლარით ან მეტით აპირებენ აშენებას, იქნება მუდმივი შენობა. ეხლა გადავიდეთ შენს კითხვაზე, ბენიტა. ფაქტია, რომ როგორც მაიკ ვაგონჰაიმმა აღნიშნა, დონალდ ტრამპი ორ მიმართულებიან სტრატეგიას მისდევს. ეს ძალიან დახვეწილი და ძალიან ეფექტურია. და მთელი საქმე იმაშია, რაც მაიკმა არ ახსენა, სინამდვილეში ეხება ASHS-ში ნოემბერში გასამართ შუალედურ არჩევნებს. და ამ არჩევნების მნიშვნელობა ბევრ ადამიანს ისრაელში ბოლომდე არ ესმის, რადგან პრეზიდენტი არ მონაწილეობს. და პრეზიდენტის არჩევნები არ ტარდება, შემდეგი საპრეზიდენტო არჩევნები კი მხოლოდ 2028 წელს იქნება. 2026 წელს ხდება ბრძოლა კონგრესის კონტროლისთვის. ამჟამად რესპუბლიკელებს წარმომადგენელთა პალატაში მხოლოდ 2 მანდატით აქვთ უმრავლესობა. და შუალედურ არჩევნებში ისტორიულად მოქმედი მმართველი პარტია კონგრესში და განსაკუთრებით წარმომადგენელთა პალატაში მანდატებს კარგავს. და ეს შეიძლება კატასტროფა იყოს არა მხოლოდ შეერთებული შტატებისთვის, არამედ ისრაელისა და მთელი მსოფლიოსთვისაც. თუ დემოკრატები, რომლებიც ნამდვილად გზას აცდნენ, საბოლოოდ წარმომადგენელთა პალატას ჩაიგდებენ ხელში და განახორციელებენ მათ ერთადერთ პოლიტიკას, რაც არის დონალდ ტრამპის დაბრკოლება, მისი იმპიჩმენტი თუ შეძლებენ და მისი ბოლო 2 წლის საქმიანობისთვის ხელის შეშლა. ესევე ირანთან ომის დაფინანსება. ეს არის მთავარი საკითხი. და რასაც პრეზიდენტი აკეთებს, ის ამერიკელ ხალხს ეუბნება. მოусმინეთ, მე დიპლომატიას ვეძებ, ომი არ მინდა. მინდა ირანში პრობლემა გადავჭრა. ჩემი აზრით ეს საბოლოო შეთანხმება არ იქნება, მაგრამ რაც მოხდება არის ის, რომ ეს 60 დღიანი ცეცხლის შეწყვეტა აუცილებლად გახანგრძლივდება 120 დღემდე და გაგრძელდება არჩევნებამდე. და ამ პერიოდში პრეზიდენტს იმედი აქვს, რომ ამერიკის ეკონომიკა მისი ხელმძღვანელობებით აღდგება. ეს უკვე ხდება. საფონდო ბირჟები აყვავებულია ან ბუმს განიცდის. და ნავთობისა და საკვების ფასები იკლებს, ინფლაციაც იკლებს. ეს არის ის, რაც ამერიკელ გადამხდელს, ამერიკელ ამომრჩეველს აღელვებს. მართალია. არა ომები და ასე შემდეგ. სწორედ ესაა მთავარი და სწორედ ამას აკეთებს ის. ჩემი აზრით ის შესანიშნავად ართმევს თავს ამ საქმეს, ფრთხილად და ოსტატურად ინარჩუნებს ბალანსს. ერთი მხრივ ომი, მეორე მხრივ დიპლომატია და ძლიერი ეკონომიკა. მაინც ძალიან ბევრი შეშფოთება იმის შესახებ, თუ ირანელებს მიეწოდებათ დაფინანსება, რას გააკეთებენ ამით, იქნება თუ არა ეს თანხა ჩადებული იმ ტერორისტულ მარიონეტულ დაჯგუფებებში, რომლებიც ყოველდღიურად ემუქრებიან ისრაელს. მაგრამ მარკ, თუ ამბობთ, რომ შუალედური არჩევნები გავლენას ახდენს დონალდ ტრამპის შემდეგ ნაბიჯებზე და აშკარაა, რომ ირანელები უბრალოდ დროს იგებენ ახლა, როგორ ფიქრობთ, რა ქმედება შეიძლება მიმართოს ASHS-ის პრეზიდენტმა ნოემბრის შემდეგ?
პირველ რიგში უნდა მივიდეთ ნოემბრამდე ბენიტა და ეს მნიშვნელოვანია მე დიდი რწმენა მაქვს დონალდ ტრამპის კამპანიის უნარში და ამერიკელი ხალხის დარწმუნებაში ის ძალიან ეფექტურია ასევე ირანის საკითხში ყველა ბერკეტი მის ხელშია იცი შენ ისაუბრე იმაზე რომ ეს ფული ირანელების ხელში მოხდება და რას გააკეთებენ მასთან ვფიქრობ აბსოლუტურად მართალი ხარ თუ ისინი ამ ფულს მიიღებენ საკუთარ ხალხს არ დაეხმარებიან ისინი შეეცდებიან დაეხმარონ თავიანთ პროქსებს როგორიცაა ჰეზბოლა ჰამასი და ბოდიში ჰუთები რათა ისრაელსა და შეერთებულ შტატებს ბევრი პრობლემა შეუქმნან მაგრამ თუ ისინი ამას გააგრძელებენ, დონალდ ტრამპმა უკვე აჩვენა, რომ თუ ისინი გააგრძელებენ ურთიერთგაგების მემორანდუმის დარღვევას და ამ პარტავნულად მოიქცნენ პრეზიდენტისა და შეერთებული შტატების მიმართ. რასაც ის აპირებს გააკეთოს, რისთვისაც ის მზად არის და რაც უკვე გააკეთა, არის ის, რომ ძლიერად დაართვას მათ. მაგრამ ღია სრულმასშტაბიანი ომის გარდა და ვფიქრობ, ამას ვიფილავთ ეხლა და ნოემბრის შორის. ნოემბრის შემდეგ, ჩემი აზრით, ყველაფერი შესაძლებელია. მაგრამ ნოემბრამდე უნდა მივიდეთ, სანამ ამაზე სპეკულაციას დავიწყეთ. ეჭუგარეშია რომ მანამდე კიდევ ვისაუბრებთ, მაგრამ ეხლა დიდი მადლობა თქვენს დროსა და შეხედულებებისთვის. მარკზელი, მადლობა რომ იყავით ჩვენთან გადაცემაში The Rundown. სასიამოვნოა თქვენთან ყოფნა ბენიტა და თქვენს ყველა მაყურებელთან. ნახვამდის, მადლობა.